შემიძლია, ესე იგი ვალდებული ვარ. ერთმნება წინასაარჩევნო ვიდეორგოლში რაულ ხაჯიმბა. რგლოთ ოფცეც ეშეიშება არემონტ ხაცათუ. მოსახლეობას წესრიგის დამყარებას აფხაზურად ჭირდება ალექსანდრე ამქვაბი. სერგეი შამბა აქცენტს რეფორმებზე აკეთებს. კონკურენტის დისკრედიტირებას თენგიზ კიტოვანის ინტერვიუთი ცდილობს და ამქვაბს აკრიტიკებს. აფხაზეთი პრეზიდენტს ირჩევს. სერგეი ბაღაფშის მოულოდნელი გარდაცვალებიდან 3 თვის შემდეგ ვადამდელი არჩევნები იმართება. ერთდროს ერთ ანტიქართულ ბანაკში მყოფის სერგეი შამბა, ალექსანდრე ანქვაბი და რაულ ხაჯიმბა ახლა კონკურენტები არიან. სამეულიდან ანქვაბი და შამბა ლიდერობენ. თბილისში მიაჩნიათ, რომ ანქვაბის პოპულარობის მიზეზი მისი პროაფხაზურობა და კორუფციასთან შეურიგებლობაა. შამბას კი ზურგს კრემლი უმაგრებს. საქართველოს პარლამენტის ვიცესპიკერის პაატა დავითაიას განცხადებით, 2004 წლის არჩევნებში ბაღაფშის გამარჯვება მის გუნდში ანქვაბის ყოფნამ განაპირობა. ეს აფხაზებად ნახეს ერთი რაღაც რომ აქ შეიძლება პრობლემები რუსეთი მათ აღწევს ყველა ფერდა კონტროლს არაფერს არ გაწევს მიწები და გამთავრებს სხვა მონეტულები ასე ჩვენ ჯარებზარებიური აქ და გამონარე უფრო პოპულარულია დღეს პრო აფხაზური განწყობა ჩვენთვის საქართველოს თავის პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს ან სხვა დაიგონოს შამბა უძველეს ხალხი არ დაფოტოები მასთან დაკავშირებით რომ დე ფაქტო პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის უპირატესობას პაატა ზაქარიაშვილი ადასტურებს. ყოველფერ დამოკიდებულია მესამე კანდიდატი ხაჯიმბა რამდენ ხმას აიღებს. იმის შემთხვევაში მესამე ადგილზე გადის და ვერ იმარჯვებს ხაჯიმბა. მაგრამ იმით მიხედვით თუ ბევრ ხმებს აიღებს, შეიძლება მეორე ტური აუცილებელი გახდეს. გინდ ჩამოყოფილა, გინდ ამკობი ყოფილა, გინდ ბაღამში ყოფილა და გინდ ამბორტი დაუკავთ იქ. აბსოლუტურად საქართველოს მნიშვნელობა არა. ჩვენ არ ველაპარაკებით მათ. ისურვებს თუ არა ახალი დე ფაქტო პრეზიდენტი თბილისთან კონტაქტს, ეს ჯერ კიდევ ბუნდოვანია. წინა საარჩევნოდ ამ თემაზე აქცენტი არც ერთ კანდიდატს არ გაუკეთებია.